პროგრამა Big Saadi. დღეს 14 აპრილია და საქართველოს დედაენის დღე აღენიშნება. ლეკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ლანა და თო მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს, როგორც უკვე აღნიშნეთ, პირველ რიგში თქვენს გილოცავთ ქართული ენის დღეს, დღევანდელ დღეს და მიულოცავთ სრულად საქართველოს. ესე იგი, დღეს რაღაცა განსხვავებულად მინდოდა რომ წარდგენილიყავით თქვენს წინაშე და რადიო მსმენელების წინაშე. თუ რატომ ამას ახლავე გეტყვით, მინდოდა ეთერში მომიპატიჟა, ესე იგი, ადამიანები, რომელიც კარგად საუბრობენ ქართულად და არ არიან ქართველები. თუ აი ამაში მდგომარეობს ჩვენი მშობლიური ენა არ არის ქართული ენა. კი ბატონო. და მოდი მე აქვე წარვადგენ ჩვენ სტუმრებს. დღეს პიკი საათი მასპინძლობს ზოე პერეს, ეს ადამიანი გახლავთ ფრანგი, კრის მეინინგს, რომელიც ამერიკელი გახლავთ ჩვენთან ერთად, თემურ დროუგვას, დილამშვიდობისა და ასევე ჯოზეფ ალექსანდრ სმითს ბრიტანელს. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. დილამშვიდობისა. თემური ყაბარდოელი ჩერქეზი გახლავთ. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას და ვიდრე დავიწყებდეთ საუბარს, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, იმიტომ რომ პირველად რომ გავიცანი ისინი და ჩამოვართვი ხელი, ისე კარგად მიპასუხეს ქართულად, რომ მე ეჭვშები პარა რომ ისინი. აი მე უფრო მეცაც გეტყვი ლანა, როცა მათ ვითანხმებდი სტუდიაში მობრძანებისათვის და დღევანდელ რუბრიკაში ვეპატიჟებოდი, მართლაც გამიკვირდა, იმიტომ რომ ისე კარგად საუბრობენ ქართულად და ყველაფერი ისე კარგად ესმით, რომ ცოტა კითხე რომ შემიძლია ბოლომდე რომ ისაუბრო. თავიდან თითქოს დამარცხლა დავიწყეთ საუბრის და მე მივხვდი რომ სრულიად ზედმეტია ეს ყველაფერი. ანდაზებიც კი იციან მათ ქართულად. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მობრძანებისათვის. მოდი დავიწყოთ და გავაცნოთ თქვენი თავი ჩვენს რადიო მსმენელებს. აი დავიწყებ კრისისგან მაგალითად, იმიტომ რომ ის არის პედაგოგი, ხო? ინგლისურს ასწავლის. დილამშვიდობისა, რა საქმიანობთ მოგვიყევით თქვენ შესახებ? ინგლისურის მასწავლებელი ვარ. ადრე TLG-ში ვიყავი, ისწავლეთ ასევე საქართველოსთან ერთად. იმაში ჩამოვედი და ყვაელში ვიცხოვრე 2 წელი. მე ნოემბერში თბილისში გადმოვედი და ახლა კერძო სკოლაში მუშაობ აქ. ანუ პირველად ქართულ ენასთან შეხება გქონდა რამდენი წლის წინ გამოდის? 2 წლის. 2 წელიწადნახევრის წინ დაახლოებით. ჯოზეფ, თქვენ შემთხვევაში როგორ არის? თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ანუ ქართულ როდის ჩამოხვედით? რამდენი წელია რაც აქ ცხოვრობ? მე 3 წელი უკვე დაიწყო, რაც აქ ვარ. 2012 წელს ჩამოვედი. აქ ისწავლეთ ქართული? კი, აქ როცა ჩამოვედი, მაშინ დავიწყე ქართული სწავლა. მიზეზი რა იყო ჩამოსვლის? პირადი ინტერესი შეგიძლიათ თქვა, არ ვიცი, ანუ ძალიან დამაინტერესა საქართველოს თანამედროვე ისტორია და ასე შემდეგ, მაგ დროს თქმა უნდა დიდი შეცვლები იყო ქვეყანაში და მაშინ ჩამოვედი და დავრჩი. ამ დროს ქართული არ იცოდით? არა, არც ერთი სიტყვა. გამარჯობა. თქვენ ჩვენი კოლეგა ხართ, ხო? კი, მე ვარ ჟურნალისტი. აქ საქართველოში ჯორჯ ტუდეიში ვაპარებ ხოლმე სტატიებს, მაგრამ თავისუფალი ჟურნალისტი ვარ და ასევე სხვადასხვა მედიებში მუშაობ. თემურ, თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? მე როგორც ვიცი, თქვენ სტუდენტიც ხართ და თან ამასთან ერთად. სტუდენტი ვარ, დავიწყე აქ სწავლა 4 წლის წინ. და აქამდე ვსწავლობ, მუშაობდი აქ საქართველოში და სულ აქ ვარ. რამდენი ხანია რაც ხართ? 4 წელი? 4 წელი, ხო. ზოის შემთხვევაში უფრო მეტ წლებს ითვლის საქართველოში ცხოვრება. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. გამარჯობა. მე ჩამოვედი 2006 წელს. დღეს უკვე და თავიდან ჩამოვედი, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებდა ქართული კულტურა, განსაკუთრებულად ქართული სიმღერა, მე თვითონ ფოლკლორისტი ვარ, ასე ვთქვათ, ეთნომუსიკოლოგი და 2006 წელს იყო საფრანგეთში ესეთი პატარა ფესტივალი, სადაც მუშაობდი. და იყვნენ დაპატიჟებულები, სომხები, აზერბაიჯანელები და ქართველები და ძალიან დავმეგობრდი ამ ხალხთან, ვინც ჩამოვიდა საფრანგეთში. მათ შორის იყო მაგალითად შოთა იათაშვილი, მალხაზ ხარბედია, ჯგუფის სტუმარი. და იმათმა დამტოვეს ძალიან კარგი და პოზიტიური შტაბეშილება საქართველოზე და ასევე გამასცნეს, ასე ვთქვათ, ქართული სიმღერა. და რომ ჩამოვედი, ანუ ვეძებდი პროექტს, მინდოდა მაინც საქართველოში ჩამოსვლა და რაღაც პროექტის ფარგლებში ჩამოვედი, როგორც მოხალისე, 1 წლით. და ისე მოხდა და 1 წლის შემდეგ მაინც აღარ მინდოდა სახში წასვლა და
შევრჩი ასე ვთქვათ და ეხლა 2015 წელია და იმის მერე სულ აქ ვარ. თქვენ ყველა საუბრიდან გამომდინარე მე ისეთი შთაბეჭდილება დამჭა და ალბათ ჩვენს ვენელსაც რომ შემორჩენილები ხართ ყველა ჩამოხვედით რაღაც მიზეზის გამო და შემოდი დარჩით. რა იყო ეს მიზეზი? რა გახდა ამის მიზეზი რომ აღარ გინდა საქართველოს დაწესვლა? ეს ძალიან საბედნიეროა და მე ძალიან მახარებს. გისმენთ? თავიდან მარტო 3 თვიანი კონტრაქტი მქონდა. დიახ. და ცხოვრობდი ქართულ ოჯახში იმ დროს და თქვენ ყვარელში ცხოვრობდით ხო როგორც ის კახეთში? და ძალიან მომეწონა ის ოჯახი და სიტუაცია და ყველაფერი და 3 თვე საკმარისი არ იყო. მეგობრები ადვილად შეიძინეთ? კი, რა თქმა უნდა. ამბობენ თბილები არიან ქართველებიო და მართალია? და ამიტომაც დარჩით ხო? კი. კარგი, ჯოზეფ, თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? არ ვიცი, ანუ მე აქ დავიწყე ჟურნალისტიკა და როცა დავიწყე პირდაპირ რაღაცა წარმართება მქონდა და აქ არის ჩემი საქმიანობა და სულ აქ ვარ, ანუ რაღაცა განსაკუთრებული საქართველოში, ну რა ვიცი, საჭმელი კულინარია კარგია, ღვინოს რა თქმა უნდა ძალიან, ну ღვინოს მოყარე ვარ ძალიან. აი ზოი ამას კარგად იტყვის, იმიტომ რომ მას ძალიან პატარა მცირე ბიზნესიცაც მოკლედ შემოიფარგლება მისი აქ ცხოვრება და რა ბიზნესი ამას გვეტყვის. პატარა კაფეა ხო და მოკლედ ხო, პატარა კაფე ბარი არის და ხო, ну იმის მანამდე სხვადასხვა ქართული ხასიათის არც ფრანგული, არც ქართული ცოტა მიჭირს ხოლმე რომ ამის ახსნა ჯობია რომ მოგზავნოთ. კუასანები გვაქვს? კუასანები არა გვაქვს, მაგრამ სხვადასხვა ანუ ასე ვთქვათ, მსუბუქი საჭმელები არის. ვცდილობ რომ ადგილობრივი პროდუქტები გამოვიყენოთ ჩვენს მენიუში, მაგალითად ვაკეთებთ პესტოს ოღონდ ადგილობრივი პროდუქტებით, კინზით და სულგუნით და ასე შემდეგ და ვცდილობ რომ კიდე გვაქვს მაგალითად თონის პურში, პანინი, ну ეგეთ პატარა რაღაცებს ვაკეთებთ, ხო. ძალიან კარგი. თემურ, თქვენ შემთხვევაში რა იყო, რატომაც აი ესე გადაწყვეტეთ და აღარ წახვედით? მე რა ვიცი, თვითონ მე ჩერქეზი ვარ, ჩრდილოკავკასიელი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ურთიერთობა ისტორიაში ქონდა ჩვენი ხალხებთან, ანუ ქართველები, ჩერქეზები, თან ჩერქეზი მეფე აქ იყო, რუსუდან რომელს ქვია და მაინტერესებდა სულ კულტურა, რაშია სხვაობა, რაში ერთნაირია, ანუ მაინტერესებდა, იმიტომ რომ დავიწყე სწავლა ჯავახიშვილში კავკასიოლოგიაზე, ისტორიას სწავლობ. და მაგიტომ ჩამოვედი. ამის წინ ვცხოვრობდი ევროპაში, რუსეთში ვცხოვრობდი, არაბულ ქვეყნებში ვცხოვრობდი, მაგრამ მაინც ბოლოს და ბოლოს ჩამოვედი საქართველოში, თან ბევრი მეგობრები მყავდა რუსეთში. თან ჩვენთან ჩრდილოკავკასიაში ცხოვრობენ ქართველები, ძალიან ბევრი ვიცნობდი, ჩემი მეგობრები იყვნენ და მაინტერესებდა რა არის საქართველო, როგორ ცხოვრობენ ქართველები თავის ქვეყანაში, ანუ კულტურა უფრო მაინტერესებდა. ცეკვა იცი თემურ? ცეკვა რა თქმა უნდა. იმიტომ რომ თქვენი ცეკვები განსაკუთრებულად აქტუალურია ბოლო დროს საქართველოში, შეამჩნევდით თავადად. კი, просто ეცეთ რა ჩვენთან არის სხვაობა. გააჩნია რომელი თაობა არა, ანუ ვინახარ, ანუ შენი გვარი, თავადების გვარი, თავადები ხო. ესენი ისინი სხვანაირად ცეკვავენ? ხო, სხვანაირად ცეკვავენ. თავადი არ არის და გლეხია, შეუძლიათ თავადური ცეკვა იცეკვას არ შეიძლება. რა თქმა უნდა არ შეიძლება. უყურე შენ. ხო, მაგით. გავაგზავნებთ მათთან საუბარს, ძალიან საინტერესოდ საუბრობდით. სმენელი ყავს. ხაზია გამარჯობა დილამშვიდობისა მოგესალმებით. დილამშვიდობისა. Hello, ladies and gentlemen, I am poet Kemal Dobroji. მოგესალმებით, ბატონო ჯება. გამარჯობა, ქრისტიანსგა. შეშმარდათ, ილოცავთ. იმი ქართული ენისადმი, ჩემი ლექსია. 19 შუქის მომფენი, ხალხის ნაკურთხის მანება, აქ ყოფნა ჭუთი სოფელი, იქ წასვლა გარდაცვალება, ცაზე ვარსკვლავთა ციალი და ღამით მთვარის ნათება, როს მტერი ოხერტიალი გვიცხადებს კვლავანათემას, ნუ გეშით ხარ, ნუ გეშინის, ჩვენმა წაღმასვლამ იმედოს, შენგან გვაქვს ჩვენ ბრძოლის ჟინი ნაოცნება რო იმედო, ხან მარტივი ხარ, ხან რთული, სად არის ვერვინ ვენახა,
მოგძალებული ქართული და ყოვლის მსქმელი ენა ხარ, ომის დროს შენ ხარ ფარხმალი, ხინის დროს მრავალ ჟამიერ, ვინ პოვო შენი ბადალი შენ კონა ვიმერ ამიერს, ქართველი ქალი სიწმინდელ, სიმტკიცელ მედგარ ვაჟების, გოსნები გვირგვინს გიწნავდეთ შობელო ბუმბერაზების, შეშენით ნათობს ცხრა თვალა, დარწმენით ვჭდებით მეცხრეცას, ერმა საუნჯე ჩაგთვალა ჰიმნი გიმღერეს ვერცხლებმა, ჭირდება ჩვენი ალერსი, ხშირად სიმღერა შავლეგო, სევდა გეწყობა თვალექსი სხვათენამ წამსვლებს აგლეგოს, ხარ მოწმენის და ოცნების, წყარო გლდეს გადმომდინარი, არასდროს წარიხოცები, კეკლუცი დამომცინარი, მადლობთ, გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა. ლექსი იყო თუ პოემა, ბატონო ჟემო? ლექსი იყო, ლექსი. ლექს პოემა. კარგით, მადლობა. მე ერთი შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება უბრალოდ მაინტერესებს ჩვენმა სტუმრებმა ქართულისა და მშობლიური ენის გარდა სხვა რა ენები იციან, კიდევ თქვენ რა იცით? ქართული და მშობლიური, ეს გასაგებია. სხვა რა ენი იცით? ნორვეგიული. ნორვეგიული იცით? და ფრანგული. ფრანგულიც. მე ესპანური ვიცი. მაგრამ რუსული საერთოდ არ ვიცი და მე მგონი მაგის გამო უფრო გამადვილდა ქართული სწავლა. რუსული არ იცით და უფრო გამადვილდათ ქართული, რატომ? ვითომ უშლის რუსული ცოდნა? ჩვენ არ გვიფიქრია მაგ თემაზე არასოდეს. ჩემ შემთხვევაშიც ეგრე იყო. მართლა? რუსული არ ვიცოდი. თქვენ საერთოდ მოგივით ეს აზრი რომ რუსულის ცოდნა უშლის ხელს ქართულის შესწავლას? ჩემ შემთხვევაში ანუ თუ გასაგებია. ანუ აქ რუსულად ლაპარაკობ, მაგას გულისხმობთ? კი, იმიტომ რომ რუსულად ლაპარაკს უკვე ურთიერთობაში უფრო ადი. კიდე არ უნდა კომუნიკაციის საუბარი. აი, თაობას გააჩნია, მე მგონი აი ლანას თაობაში ინგლისურად უფრო დაგალაპარაკებიან ვიდრე რუსულად. კი, ასეა. რო ჩამოვედი. თქვენ შემთხვევაში? ხო, ჩემ შემთხვევაში ესე იყო, რომ 2006 წელს რო ჩამოვედი, მაშინ მაინც ნაკლებად იცოდნენ ინგლისური და ყველა ლაპარაკობდა რუსულად. მე მანამდე მქონდა, ანუ მე დამთავრებული მაქვს რუსული უნივერსიტეტი. ანუ რუსულად კარგად იცი? კი. 10 წელი სწავლობდი საფრანგეთში. ნუ თავისუფლად ლაპარაკობდი და ეს თავიდან ხელს მიშლიდა ძალიან, იმიტომ რომ ერთი წელი ხო ვცდილობდი რომ მელაპარაკა ქართულად, მაგრამ ყველა მაინც მიპასუხებდა რუსულად, იმიტომ რომ ხვდებოდნენ რომ ანუ არ ვიცოდი კარგად ქართული და აი ესეთი რაღაცა გადაწყვიტე რომ ერთი წლის შემდეგ უკვე აღარ ვთქვი რომ ვლაპარაკობდი რუსულად. და ანუ ვინც დამელაპარაკებდა რუსულად, უგნებდი არ ვიცი. ძალიან კარგი. ჩვენ მსმენელი გველაში მოდით ემურსაც. კი ბატონო, გითხარით თქვენ შემთხვევაში? სხვათა შორის ძალიან ცუდად ჩემთვისაც იყო რუსული ვიცი. იმიტომ რომ ჩამოვედი, ყველა მიციან თითქმის რუსული ენა. თან თბილისში ძალიან ბევრი სომხები, აზერბაიჯანელები ცხოვრობენ, რუსები და თავიდან დავიწყე მარტო რუსულად საუბარი. ამ ბოლო ერთი წელი რომ დავიწყე ქართულად ლაპარაკი, იმიტომ რომ რაღაც კომპლექსი არა, მაგრამ მეშინოდა რაღაცნაირად ის. ციცნობები არ დაგაშვა. მაგიტომ უფრო ბევრად ისა რუსულად ლაპარაკობდი, მაგრამ კიდე თავისთავად ჩემი ჩერქეზული ენა ვიცი. თურქული მესმის, ინგლისურიც ვიცი, არაბული ვიცი. ძალიან კარგი. მსმენელი გველოდება ჩვენ ხაზე. დილომშვიდობისა. გამარჯობა. დილომშვიდობისა, ქრისტიან. ჭეშმარიტად დილოცავთ. მე ყველამ შემოგარგება. დიდი მადლობა სტუმრებს. ჩემი სამშობლოს შეფასებისთვის და ჩემ სამშობლოს სიყვარულისთვის. და დიდი მადლობა. მე მგონი ჯემალ დობურჯგინიძე ხო ხოლმე? კი ბატონო. დიახ. ღმერთმა ადიდოს. კარგად იყავით. ყველა კარგად მყავდეთ. დიდი მადლობა ჯემალს. მადლობა თქვენ ზარისთვის და ბატონმა ჯემალმა ცოტა ისეთი განწყობა შემოიტანა ჩვენს ეთერში და აუცილებლად ჩვენ სტუმრებსაც მინდა ვკითხო ქართულ ლიტერატურას რამდენად იცნობთ ქართველ მწერლებს, ქართველ პოეტებს. თუმცა ჯერ მსმენელი გველოდება მას მოусმინეთ და შემდეგ განვაგრძელოთ. დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა მრავალდა ეს არის. მოგესალმებით და გილოცავთ. ეს მაინც რა თქმა უნდა როგორც ქართულ ძალიან მიხარიედებს სიამოვნებს. დიახ. ქართულ ასე თქვათ ქართულობას სტილობენ ჩვენის და ქართულს დაეუფლნენ და ქართულადაც ესებს ისევე როგორც ჩამოვიდნენ უცხო ქვეყნის წარმომადგენლები და საქართველოს ფალავნობაზე იჭიდავეს ეს გასახარია და მისასალმები და კითხვა მექნებოდა.
აი მაგალითად რომ დაგვირვებული ვარ, როდესაც უცხოელი ცდილობს რომ სინტოიზმის ჩატდეს და იგივე სამურაის კოდექსით იცხოვროს, იაპონელებს ეშმაკურად ეღიმება. იგივე ჩინურ ლაოძის და კონფუცის და დუნშონჯუს მოძღვრებას რომ უნდა ჩატდეს, უცხოელი იგივე ჩინელებს ეშმაკურად ეღიმებათ. და მაგრამ არ ამგონია ქართველებისგან ამ მსგავსი გიმიკი განეცადოთ სტუმრებს და იგივე მეორე ერივიცი ინდოელები, როდესაც ცდილობენ რომ იგივე რაგას სულს და აგრას განანას ჩაწვდნენ, არ დაცინიან და აი მაგის შესახებ თუ შეიძლება გითხრათ, მე მგონი ქართველებისგან ამდაგვარი არ უგზნიათ, იმიტომ რომ ქართველები სხვანაირი ხალხია და უშურებს წარმატებებს. დიდი მადლობა. მადლობა. უპასუხოთ შეკითხვას. გაიგეთ ხო შეკითხვის არსი, ანუ ეს ბოლომდე ვერ გავიგე რა. რაიმე დისკომფორტი თუ გიგზნიათ ჩვენი საქართველოში რაიმე თუ ყოფილა ესეთი მსგავსი შემთხვევა? არა, არანაირი რა ვიცი, არც პრობლემა, არც არაფერი არ მქონდა. არასდროს ჩვენთან უფრო ძნელია ცხოვრება, მე მგონი, იმიტომ რომ ჩვენთან ტრადიციები უფრო ის გვაქვს, უფრო ტრადიციებით ცხოვრობენ, იმიტომ რომ საქართველოში არის, ანუ როგორც თუ შეიძლება ესე ვთქვა, აჯაფსანდალია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კულტურები, ძალიან ბევრი ენები, ძალიან ბევრი პატარა ნიუ-იორკი გვაქვს. ნიუ-იორკი შეიძლება, მაგრამ ნიუ-იორკი რამდენი წლის არის და თბილისი რომელს სიტყვის ტოლერანტული ხო თიფლისი რომელს ქვია აქ მე მგონი უფრო ბევრია როგორც აჯაფსანდალია ძალიან ბევრი არის კულტურები ძალიან ბევრი ენები ძალიან ბევრი ხალხი ცენტრია ეს კავკასიის ცენტრია მე ბაბუა ჩემი როცა ის ცხოვრობდა ძალიან ბევრი ის კონტაქტები ქონდა ქართველებთან ძალიან თითქმის ყოველ წელი მოდიოდა საქართველოში და ძალიან ბევრი ვიცოდით აჯაფსანდალი კარგი გაგები დააყოლე ხოლმე, თორემ ნეგატიური განწყობა მოაქვს ხოლმე. თუმცა რატო არ ვიცი, იმიტომ რომ საინტერესოა ესეც ხმშვენი გადასარევი კერძია ძალიან მიყვარს და ნეგატიური განწყობა რატო მოაქვს სიტყვას მაგხრივ ისე ხმარობენ ხოლმე მაინც რა არის აჯაფსანდალია ხო? თავისთავად ცხადია. ტრადიციები ახსენა და აუცილებლად უნდა კიკეაიანები ტრადიციებზე, თუმცა ჯერმსმენელი გველოდება ხაზი. დილამშვიდობისა. გამარჯობა. დილამშვიდობისა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ სტუმრებს და მადლობას ვუხდი რომ ასე მშვენივრად და ჩვენ მშობლიურ ენას ქართულს და აი ერთ-ერთმა სტუმარმა რომ აღნიშნა ეხლა რომ აჯაფსანდალია საქართველოშიო ეს მაგალითად დადებითად ქართულ ენას არ ახასიათებს და არ არის ეს დადებითი მოვლენა და მე ფიქრობდი დღევანდელ დღეს შეიძლება თქვენ კიდევ გაქვთ პროგრამაში ჩართვა დედაენის ქართული დღე რო არის რომელიმე ენათმეცნიერი გვეყოლებოდა რომელიც გაუკეთებდა მცირეოდენ მიმოხილვას ამ ჩვენ დღევანდელ ქართულს მართალია ჩვენ ბატონო დავით აღნიშნეთ ხშირად კი ვსაუბრობთ მაგრამ შედეგებს ნაკლებად ვინგით ერთხელაც თქვი და დღესაც ალბათ გავიმეორებ ვის ხელეწიფება ის რომ დედაენა ქართული რუბრიკა რო არის ჩართული გაახანგძლივოს და ცოტა 10 წუთი მაინც იყოს რომ აი რომ მოემზადები მოსასმენად რა რომ შეწყდება კი ბატონო ჩვენ მოვიკითხავთ და დავუკავშირდებით თქვენს და გაკავშირებთ და თქვენს ამ შეკითხვას აუცილებლად შევეცდებით რომ პასუხი გავცეთ დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ სხვათა შორის ჩვენ ვთქვით დავუკავშირდეთ ენათმეცნიერების ინსტიტუტის დირექტორს ბატონ ალთანდილ არაბულს მასანაც გვინდოდა რამდენიმე შეკითხვით მიგუმართა ჯერჯერობით ვერ ვახერხეთ მაგრამ ჩვენ სტუმრებთან ბევრი გვაქვს ასაუბრო და თავიდან კიდევ ერთ შეკითხვა ძირითადად რა თქმა უნდა ძირითადად ჩვენი შეკითხვები ერთ შეკითხვას ვამთხოვთ და მე ყველას გთხოვთ რომ გვიპასუხოთ იმიტომ რომ ყველას აზრი გვაინტერესებს მოდი კონკრეტულად გაიხსენეთ თუ გიფიქრეთ ამაზე კონკრეტულად აი ქართული სიტყვები ან სიტყვაწყობები ისეთი რომელიც გაგიჭირდათ ახსაქმელად ყველაზე მეტად და დასამახსოვრებლად და თან ძალიან რომ მოგწონთ აი მე მაგალითად უცხო ენაში, სხვა ენაში, რომელიც ვიცი რა თქმა უნდა, მომწონს ხოლმე ხანდახან ენის სისხარტე, თუნდაც ინგლისურში. სხარტია უცბად ხდება ხოლმე რაღაცა ისეთი, რისთვისაც ქართულში მე მჭირდება რთული ქვეწყობილი წინადადება, დიდი და მძიმე წინადადება მჭირდება. იქ სხარტად ხდება ხოლმე. შეიძლება პირიქითაც არის, პირიქით არ მიფიქრია სხვათა შორის. ძალიან მარტივი სიტყვა გეთ, რომლის მიხედვითაც შეგიძლია აწყო ყველანაირი წინადადება. აი ქართულში ასე არის. ქართული სიტყვები თქვენთვის გამორჩეული სიტყვები რა არის? ან სილამაზით, ან ფორმით, რითაც გინდა რა, აი რომელი სიტყვები დაგამახსოვრდათ და მოგწონთ. გაჩნია, იმიტომ რომ აი
სულ იცვლება მეტ აი რაც ჩემთვის ხშირად ახალი სიტყვა არის ლამაზი ან რაღაც განსაკუთრებული რათომღაც თავიდან ქვეცნობიერი სიტყვა იყო ჩემთვის რათომღაც სიტყვა ქვეცნობიერი ანუ ქვეცნობიერიდან ამომიტივტივდა რათომღაც მომეწა ეს გათომა ყველაზე რთულად რომელი სიტყვა მიგაჩნიათ ანუ სათქმელად ალბათ ბრდღნა და ბრწყნა შვენივრად ამბობთ რა ვიცი თქვენ ერთი სიტყვა ყველაზე ლამაზია იმედია მაპატიებთ მაგრამ ჯიგრული ძალიან აი როგორი ჯიგრული ტიპია როგორი ვიჯიგრა ესეთი ხო ძალიან მაგარია მაინტერესებს საიდან არ ვიცი სპარსულიდან მოდის სხვათა შორის არის კი არის რა ქვია აი ორი ორგანო რო არის ჯიგარი თირკმელი ხო და ნიშნავს რომ ჩემი თირკმელი ხარო ჯიგარი ხარ ჯიგარი ჰასტი ანუ ჯიგარი ხარ ჯიგრის ყაურმა სპარსული სწავლა დავიწყე და ვერ ვცილო ვიცი სპარსული მაგრამ ეს სიტყვა ვიცი გაიგეთ თქვენ შემთხვევაში მე ვფიქრობ ყველაზე რთული არის ახლა მე მოსაწონი აი ის სიტყვა რაც თქვი მე ქვეცნობიერი არა ეს შენ რაც ბრდღნა ხო მაგას ვერ ვიძახი და ალბათ ის ყველაზე რთულია ჩემთვის და ზოგადად ძალიან მიყვარს ქართული ენა იმიტომაც რომ აქვს იცი ძალიან საყვარელი სიტყვები და ანუ რომელსაც აქვს თავისი ისტორია და რომელშიც შეიძლება ანუ დაფიქრდე მაგაზე რატომ საიდან მოვიდა ეს პროექტი მეუღლე თუნდაც ხო მაგალითად სიტყვა თავისუფლება რომ თავისუფლება აი ამაზე რომ დაფიქრდები რომ აი ეს არის ძალიან საინტერესო და ხო აზრიანი სიტყვები და იმაზეთან გაფიქრებს აი საიდან მოდის და თვითონ ანუ ცოტა ის არის ფილოსოფიური ისიც არის და კიდე არის ძალიან ბევრი ესეთი პატარ-პატარა სიტყვები რა ვიცი ბულბული ესეთ პატარ-პატარა საყვარელი სიტყვები ჩემთვის ყველაზე რთული ალბათ სიტყვა იყო თავს გავუფრთხილდი ხო და ყველაზე ლამაზი მე მგონი სიტყვა არის ქართულში ორსული ორსული ქალი მე მგონი ამაში ძალიან ბევრი ამ ერთ სიტყვაში ძალიან ბევრი არის ამაში ცხოვრება ამაში მომავალი ამაში ყველაფერი ამაში არის ცხოვრება სული გული ყველაფერი ერთ სიტყვაში და ფეხი მიწოდოს ხონარი გამარჯობა დილაშუდაბისა მოგესალმებით მშვიდობისა ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად გილოცავთ ქართველთა ქრისტიანობას აქ სისპეტაკე თოვლის დედაენისთვის ვილოცოთ უპირველესად ყოვლის ერის ცხოვრება მისი დიდება მისი ისტორია დაცულ არც ენით მტრობა ენისა არც მტრობა ქვეყნის დედაენა წიგნია რომელშიც ბულბული გალობს და დედამღერის სიცოცხლით მარადიულ სიმღერას ღმერთმა დაგლოცოთ დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის კიდევ ერთი მსმენელი და განვაგრძოთ ისე საუბარი გამარჯობა მოგესალმებით დილამშვიდობისა ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად გილოცავთ ეს არის მასპინძლებით და სტუმრებით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თქვენ სტუმრებს რომ ესე შესანიშნავ და კარგად იციან ქართული და პატივცემენ ქართულ ენას მადლობა მათ გულწრფელად და კიდევ რა მინდა თქვა თუ იციან კიდევ ქართულ ენის დღეს გილოცავთ მართლა და სანამ დედასავით გვიყვარდეს და ქართული ენა არასდროს არ გადაშენდება და კიდევ სტუმრებს მინდა ვთხოვო რომ რამე ქართული ანდაზა თქვენ რაც უყვართ კი აუცილებლად მოდი დავიწყოთ მაგით რა ხან დავიწყოთ ჩემი საყვარელი ანდაზა არის ბრზნა მეტყველება ვერცხლი არც წმინდა ხოლო დუმილი ოქროას რჩეული მადლობა არც არ ვიცი მარჯვენა ფლანგზე თუ იციან ანდაზები არ გახსენდება თემო არ მახსოვს ისე მე მახსოვს ერთი რაღაც როცა დავიწყე სწავლა ქართულ ენას რომ ცოტა რთულია რთული იყო ვინ ჩემთან ერთად სწავლობდა ის ესეთი სიტყვები ბაღაყი წყალში იყინებს და კიდე ერთი პატარა რომელს სულ ამბობენ პატარა ბავშვები მოდი ვნახოთ ვენახე ეს
მარტო ეს მახსოვს მე ბავშვობაში სულ მეშინოდა იმის რაც მოგივა დავითაო ყველა შენი თავითაო რატომაც მეგობარი ჩემზე იყო მარტო ჩემზე იყო მეგონა მე მეუბნებოდი და ძალიან მეშინოდა ხოლმე მაგის დავითია და ამიტომ განმარტავ ჩვენ მოსტუმრება თუ არიციან კარგით მე თემურს მინდა ვკითხო ისევ თემურ თქვენ ახსენეთ და მე დამაინტერესა და ალბათ ჩემს მენელსაც დააინტერესა ანუ თქვენთან სხვანაირი ტრადიციებია და ჩვენთან ისეთი ტრადიციებია რომელიც ჯერ კიდევ შემორჩენილია და ძალიან მკაცრად უდგებიანო თქვენ ახსენეთ რა ტრადიციებს გულისხმობთ? აი რა არის ის ტრადიცია, რომელიც თქვენ ქვეყანაში ოდითგანვე მოდის და დღემდე ძალიან ისე მკაცრად იცავთ? ყველაზე ესეთი ძლიერი ტრადიცია, რომელს მადლობა ღმერთს მინდა ვთქვა, რომ გვაქვს აქამდე, ის არის ჩვენი ვინ უფრო დიდია ჩვენზე, ანუ უფრო ასაკიანი, უფრო უმცროსობის. ხო, მაის პატივისცემა. ეგ არის ჩემთვის მთავარია, როცა ვინმე არის მოდის, ვინც არის შენზე უფრო ასაკიანი, არ არსებობს რომ ადგილზე დარჩა, ხო, ადგილზე დარჩა თან კიდე თუ ქუჩაში მიდის, ხო? ქალი და კაცები ზიან აუცილებლად უნდა ადგეს. აუცილებლად. უბრალოდ ფეხზე დგებიან, როდესაც ქალი ჩაივლის? რა თქმა უნდა, და პირიქით. ეს არის პატივისცემა, მე მგონი ეგ არის მთავარია ყველა კულტურაში. ესეც ვხედავ ქართულ კულტურაში. ეგ არის მე მგონი მთავარია პატივისცემა, როცა პატივისცემთ ჩვენ თავს, სხვასაც ის პატივისცემთ. ეგ არის მთავარია მე. იცით რამე დაკითხოთ, ყველაზე მეტად რომელი ჩვენი საქართველოში ყველაზე მეტად რომელი ტრადიცია მოგწონთ? აი თუნდაც ეს თუ იცნობთ ქართულ ტრადიციებს. მე ძალიან მიყვარს სატრაგზელები. სუფრის ტრადიცია. ლექსები და ასასიაშენები ხა ვნახეთ. ხო ძალიან კარგია. თქვენ რომელი ტრადიცია მოგწონთ ყველაზე მეტად? არ ვიცი ზუსტად. აი როგორც თქვა, აი მე ერთხელ ჩემს ოჯახში თამადა ვიყავი და ძალიან უმეწონა. მე ერთხელ აი ეხლა გახდი 30 წლის და მე და ჩემი მეგობრები ვიჭეკით ჩემ დაბადების დღის სუფრაზე და ნუ დამნიშნეს თამადად. და მე დავიწყე აი სამშობლოს სატრადიციოს ვამბობდი. და ასე დავიწყე რომ საქართველოს გაუმარჯოს და შესაბამისად დიდ ბრიტანეთს გაუმარჯოს და ჩემმა მეგობარმა უარი თქვა ამ სატრადიციოდან მე ვთქვა არა ძმაო შენ ხარ ქართველი სხვა სამშობლო არ უნდა დალოცო და ძალიან კარგი იყო გეხუმრა კი კი ზოის თუ მოსწონს ქართული ტრადიციები კი რა თქმა უნდა როგორც განსაკუთრებულად ნუ განსაკუთრებულად სიმღერები რა თქმა უნდა ჩემთვის ანუ ეს არის თავარი მიზეზი რატომაც ჩამოვედი და რატომაც აქ ვარ დღეს კიდე და სხვათაშორის მინდა რომ ეს ფოლკლორის პოპულარიზაცია ხდებოდეს ან მე მგონი დღევანდელ თბილისში არ ხდება შესაბამისად და მაგიტომაც მაქვს ეს პატრა კაფე სადაც ვატარებ ხოლმე კვირაობით ფოლკლორულ საღამოებს ოღონდ ხარისხიან ფოლკლორს და არა ის რაც ზოგს გონია რომ ფოლკლორია და სინამდვილეში არ არის. რა არის თქვენთვის ხარისხიანი ფოლკლორი? ხარისხიანი ის არის ავტენტიური, ის არის რომელიც პატივცემს ამ უძველეს ტრადიციებს და ის ადამიანები, ან იმ ადამიანებს ძალიან დიდ პატივცემ, რომლებიც ვთქვათ ექსპედიციებში დადიან, რომლებსაც აქვთ კონტაქტი ძველ მომღერლებთან და რომლებიც უსმენენ ძველ ჩანაწერებს და აი მეგარი იციან ჯერ ძველი და ტრადიციული ყველაფერი. ანუ იციან რაც იყო ადრე და ცდილობენ რომ ანუ კი რა თქმა უნდა ახლა სხვა ეპოქა არის და შეგიძლია შენ შენი მაგრამ უნდა დაიწყო მაინც რა თქმა უნდა იქით. ხო, ჯერ უნდა იცოდე და მე მე მოიფიქრო რამე ახალი. აი სიმღერებს მივადექით და ჩვენ ძალიან გთხოვთ რომ ჩვენი გადაცემის და ჩვენი საუბრის დასასრულს თქვენი ავტოგრაფები დაგვიტოვოთ. ავტოგრაფები ამ შემთხვევაში ხმოვანი იქნება. მოსაფიქრებლად რამდენიმე წამს მოგცემთ, თლად ეს არ გაგიმეტებთ რა თქმა უნდა და თქვენი ავტოგრაფი ძალიან გთხოვთ იყოს თქვენთვის საყვარელი ქართული სიმღერიდან ერთი ფრაზა. ქართული ნებისმიერი სიმღერიდან ერთი ფრაზა თქვენთვის საყვარელი ქართული სიმღერიდან. წაიღიღინეთ გნებოთ ლექსად თქვით. არა, უნდა წაიღიღინონ ყველა ვარიანტში. მე მოვითხო წაიღინებას. გრძელოები მოსწონთ და ეცოდინებათ ქართული სიმღერები, ასე რომ რამდენიმე წამი მოსაფიქრებლად და ამით დავასრულებთ გადაცემას. ჩარტი დილა საზოგადოებრივ რადიოში. გამარჯობა, მე ვარ
დავით ველიჯანაშვილი, ჩვენ ვართ პიკის საათი და ვიწყებთ დღეს. დილამ შვიდობის მე კეთი გაკაურიძე ვარ და დაგეგმარებთ შვიდობაში მე ვარ ეკა ხითარიშვილი. დაიწყეთ დღე. დილამ შვიდობისა მოგესალმებით ყველას, მე ვარ ლანა ბლიაძე და თუ გსურთ რომ დაიწყოთ დღე ჩვენთან. დილამ შვიდობისა ეკა ვარ ტალახაძე და ეს არის ერთადერთი დილა ერთადერთ ტალღაზე კეთისთან, ლანასთან, ეკასთან და დათოსთან ერთად. 8:30-დან 10 საათამდე პროგრამა პიკის საათი. ჯაპარიყო, საფარიყო. კარგი, კი ბატონო. ბოროტება ქვეყანაზე აღარ იყო. ბოროტება ქვეყანაზე. დიდი მადლობა. დი ამერიკელი. თქვენი ავტოგრაფი მიღებულია. კრის მენინგი ამერიკელი, მოკლედ ეს იყო მისი ავტორი ჯაბაჯუბას. ესე ქვია ქართულად. ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო, ეს იყო მთავარი ფრაზა და თქვით. ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო. კი ბატონო, ჯოზეფ თქვენ შემთხვევაში ჯოზეფ ალექსანდრ სმიტი. კი, ერთი სიმღერა ძალიან მომწონს, ნუ გიყვარს ქალობა, მეტი მაგრამ ტექსტი არ იცი. არა, მეტი არ მახსოვს, მაგრამ ძალიან მაგრამ ყველა მივხვდით რა სიმღერაზეა საუბარი. კი ბატონო, თემურ დროუგვა ხო და უკაცრავად ამის წინ შეიძლება ვთქვა ის ტრადიცია კი ბატონო ტრადიციებზე რომელი უფრო რომელი ხო ქართული ტრადიცია იცით რა არის მე არ შემიძლია თქვა ერთი ტრადიცია მიყვარს იმიტომ რომ ხალხი არის ტრადიცია ანუ ხალხი ცხოვრობს ტრადიციებზე რა და არ შემიძლია თქვა ეს ტრადიცია უფრო მომწონს ეს არ მომწონს იმიტომ რომ ტრადიცია არის ადამიანის სული ეს არის ადამიანი არ ჩვენთვის არ არის სხვაობა ან ტრადიციებში. ყველა ტრადიციები მიყვარს, იმიტომ რომ ტრადიცია არის ადამიანის ხალხის სული. და თქვენი საყვარელი სიმღერა ბოლოს. ავტოგრაფი. ჩემი შეიძლება ბოლოს თქვა. კი ბატონო, მაშინ თქვენ. კი ბატონო. შეიძლება პატარა კრიმაჭული ვთქვა? როგორ არა? თან კრიმაჭული. შევუწიოთ. აბა ისმეთ. ვოდელა я ვოდელა я მე ანუ ჩერქეზულ ენაზე ხო შეიძლება ვთქვა. კი ბატონო. ლექსი რომელში არის ყველა კავკასიელები არის. კი ბატონო, გისმენთ? დისაპყუქურ დუნიეიშხომ ფშახომ ხოძუში ყუჰაშ. ვიგუჟა ვორყათლემსუ დიკოდნემ დინასაშ. დით ჰალღა ყთხალჰაჟი ფუღუშ არყთვა ფშაშ. რას ნიშნავს? გითხარი ახლა. ეს არის ჩვენი ხალხი როგორც ანუ როგორ შეიძლება ანუ ამის თარგმნა არ ვიცი რა. ამდენისი და მაგის თარგმნა არ იცით? ხო, თუ რუსულად შემიძლია თქვა, თორე ქართულად გიჭირთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ცალკე გამოგვიგზავნე თარგმანი მე. ოკეი. ანუ ამაში მთავარია რომ ანუ ერთი ხალხი ვართ. ეგ არის მთავარია და რომ უნდა ვიყოთ ერთად. და ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყოს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხატო დღეს ჩვენ სტუმრებს. პიკის საათი მასპინძლობდა ზოე პერეს, ფრანკს, კრის მენინგს, ამერიკელს, თემურ დროუგვას, ყაბარდოელ ჩერქეს, ჯოზეფ ალექსანდრ სმიტს, ბრიტანელს, ასეთი იყო დღევანდელი პიკის საათი.